ამბები, რომლებიც ცulis მსოფლიოს. Mr. Gorbachev, tear down this wall. ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ეთერშია მეშვიდე სართული და ჩვენ როგორც ყოველ ხუთშაბათს 5 საათიანი საინფორმაციო გამოშვების შემდეგ ვსაუბრობთ მსოფლიოში მიმდინარე მნიშვნელოვან მოვლენებზე. დავაანონსებ, რომ დღეს ვისაუბრებთ უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე და რუსეთის გააქტიურებაზე, რატომ გააქტიურდა კონკრეტულად აი ამ ასპექტით, რაც რამდენიმე დღის წინ გახდა ცნობილი, ვსაუბრობ გულისხმობ უბრალოდ უკრაინული გემებისათვის ცეცხლის გახსნას. ამ საკითხზე ჩვენ საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტთან დავით ბატაშვილთან ერთად ვისაუბრებთ. მოგესალმები დათო. სალამი. თუმცა მანამდე ჩვენ საქართველოში ჩატარებულ არჩევნებს შევეხოთ, ეს არ იყო მხოლოდ ადგილობრივი ინტერესის საგანი, ხო, და ამას ადასტურებს თუნდაც ის ფაქტი, როგორი გამოხმაურებაც ჰქონდა მას საერთაშორისო მედიიდან. დღეს ყველა წამყვანი მედია საშუალება წერს ამაზე საპრეზიდენტო არჩევნების შედეგებზე უпростоრად. როგორ აფასებ აი ამ გადაწყვეტილებას, რაც მიიღო და როგორ მიიღო ქართულმა საზოგადოებამ? და რაც მთავარია, ბარემ ვიტყვი და მე აღარ შეგიშლი ხელს და რა გავლენა ექნება ამას საქართველოს როგორც საგარეო პოლიტიკაზე, ასევე საერთაშორისო ურთიერთობებზე. ცხადია, ჩვენ ამ შემთხვევაში ეს საკითხი გვაინტერესებს. უპირველეს ყოვლისა ძნელია მაინც დავარქვათ ასე პირდაპირ ქართული საზოგადოების არჩევანი, ხო, ამის ელემენტი რა თქმა უნდა არის, მაგრამ უფრო თამამად დავარქმევდით ამ ყველაფერს ასე, იმ შემთხვევაში თუ არ იქნებოდა მთლად ისეთი მასობრივი მოსყიდვა, დაშინება, იძულება, ესე იგი ფაროლობის წესის დარღვევა, რაც იყო ამ არჩევნების დროს და განსაკუთრებით კიდევ უფრო მეტად მეორე ტურში, გუშინ. რაც შეეხება მის შედეგებს, ეს არის ობიექტურად მძიმე მარცხი ქართული სახელმწიფოსთვის, იმიტომ რომ როდესაც ქვეყნის პრეზიდენტი ხდება ადამიანი, რომელიც აი ამ ბრძოლაში, რომელიც პირდაპირ ხო, ყველაფერს უნდა დავარქვა თავის სახელი, მიდის დღეს და მთელი ეს წლები გასული 2.5 წლეული და შემდგომშიც გაგრძელდება ბრძოლა რუსეთის ინტერესებსა და საქართველოს ინტერესებს შორის. და მთავარი ინტერესი საქართველოს ამ ბრძოლის ფარგლებში არის საკუთარი სუვერენიტეტის დაცვა. ხოლო რუსეთის მიზანი არის ამ სუვერენიტეტის დარღვევა. და როდესაც აი ასეთი ბრძოლის ფონზე მოდის ადამიანი ჩვენთან პრეზიდენტად, რომელიც არის ამ ბრძოლის ფარგლებში არა ჩვენს მხარეს, არამედ რუსეთის მხარეს და ეს არ არის ხო მოსაზრება, ეს არის აი ფაქტი ობიექტური, რომელიც ეფუძნება უამრავ ქმედებას და უამრავ განცხადებას თავად სალომე ზურაბიშვილის და შესაბამისად წარმოადგენს რეალობას. როდესაც ეს ხდება, ეს არ არის კარგი ამბავი, ეს არის ობიექტურად ქართული სახელმწიფოს და არა უბრალოდ რომელიმე ცალკეული პარტიის მარცხი. და ჩვენ მოგვიწევს ამ მარცხთან ერთად ცხოვრება და მისი შედეგების მიღება და იმ ფასის გადახდა, რაც იძულებული ვიქნებით რომ გადავიხადოთ თვითონ სალომე ზურაბიშვილის პრეზიდენტად ყოფნის ფაქტორიდან გამომდინარე. როგორც მისი აქამდე ბოლო ერთი დაახლოებით 11 წლის მანძილზე ნამოქმედარი და ნალაპარაკების გამო, ისევე იმის გამო, რასაც ის გააკეთებს და ელაპარაკებს შემდგომშიც უკვე პრეზიდენტის პოსტზე. ის რომ მოქმედმა ხელისუფლებამ ივანიშვილმა და ქართულმა ოცნებამ ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ მაინც სალომე ზურაბიშვილი გამხდარიყო განსაკუთრებით მეორე ტურის შემდეგ, თუმცა არც ის იყო საქმე, რომ პირველ ტურამდე არ დაუკლიათ მისთვის მცდელობა, მაგრამ უბრალოდ განსაკუთრებული იყო ის, როდესაც რეალურად მე უბრალოდ გაორმაგეს, გაასამაგეს მცდელობა. გააცმაგეს პირველი ტურის შემდეგ კი. ხო, ანუ არც იქამდე არ იყო, ვერ ვიტყვით ისე რომ არ იყო ეს ქართული ოცნების მცდელობა, რომ ზურაბიშვილი გამხდარიყო, თქვათ იგივე პრეზიდენტი, მაგრამ
როდესაც დადგა მოცემულობა, უკვე ის რომ შესაძლებელი იყო რომ ოპოზიციის კანდიდატს გაემარჯვა, მაშინ უკვე ფაქტობრივად ანუ ისეთი რაღაცები, რაც აქამდე არასდროს რო არ ყოფილა, თავი დავანებოთ სხვა ყველაფერს დაშინებას, ადმინისტრაციულ რესურსის გამოყენებას და ასე შემდეგ 600,000 ადამიანის მოსყიდვას, რაც ცალსახად უპრეცედენტო ფაქტია, ხო? ეს ასეთი მსგავსი რაღაცა საქართველოში ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა. ხო, ნამდვილად არ დაზოგეს თავი ივანიშვილმა და მისმა ეს გარემოცვამ ქართულმა ოცნებამ, აი ამ ყველაფერი ჩამოთვლის ფონზე და ნამდვილად მათ შორის ძალიან თვალსაჩინოა და მე ვიტყოდი სიმბოლური ნაწილი ამ ყველაფერს იყო სწორედ ეს ფაქტობრივი მოსყიდვა ვალების ჩამოწერის თუ ეგრეთ წოდებული ჩამოწერის ეს კაცმა არც ის ამ დღეში. ხო, ანუ შედეგი როგორი იქნება, ამას აღარ აქვს მნიშვნელობა, კი. ხო, შედეგი ხო, ფრიადუსიამუნოა საბოლოო ჯამში და ცალკე პრობლემა ის არის, აი ეს წეგან რას თქვი, თვითონ ზურაბიშვილის ფაქტორი და მისი პოზიციები. აი, აქეთ მიმყავდა საუბარი, სწორედ რატომ არის ხელისუფლების ინტერესში ის, რომ მაინც და მაინც ასეთი. კი, მაგრამ მანამდე, ანუ გარდა იმისა, რაც უკვე თქვით, ზურაბიშვილის ფაქტორიდან გამომდინარე, კიდე მეორე პრობლემაა თუ როგორ მოხდა მისი მოყვანა ხელისუფლებაში და აი ეს უამრავი დარღვევა ჯამში წარმოადგენს, რა თქმა უნდა, დემოკრატიის და დემოკრატიული და საარჩევნო პროცესის დეგრადაცია საქართველოში, რამაც მომავალში კიდე შეიძლება უარის შედეგები მოიტანოს და ძალიან სერიოზული პოლიტიკური კრიზისების საფუძველი გახდეს. რაც შეეხება იმას, რატომ ჩემი პირადი შთაბეჭდილება არის, ზუსტად ჩვენ არავინ არ ვიცით, ხო, იქ როგორ გააკეთეს მათ ეს ყველაფერი და მივიდნენ ამ საინტერესო გადაწყვეტილებამდე ზურაბიშვილი წარადგინეთ კანდიდატად, მაგრამ ჩემი პირადი შთაბეჭდილება არის, რომ ეს იყო სწორედ უშუალოდ ბიზნა ივანიშვილის გადაწყვეტილება, მისი რაღაც საკუთარი მოსაზრებებიდან გამომდინარე და მან იმის მერე რაც თვითონ ერთპიროვნულად მიიღო ეს გადაწყვეტილება, მოახვია ის თავს მთელ ამ დანარჩენ ქართულ ოცნებას და თავის გარემოცვას, რაც მას შეუძლია, იმიტომ რომ იგი რეალურად არის ერთპიროვნული მმართველი, როგორც ქვეყნის, ისევე მით უმეტეს მისი უშუალო გარემოცვის და პოლიტიკური გუნდის. ამიტომ ეს უკვე აღარ გაუჭირდა ივანიშვილს თავზე მოხვევა, მათი ჩვენ ვიცით, რომ ზოგს ჰქონდა ეჭვები იმასთან დაკავშირებით, რამდენად კარგი იდეაა ზურაბიშვილის დაყენება კანდიდატად, მაგრამ ივანიშვილმა რა თქმა უნდა გაიტანა სწორედ თავისი აზრი და შედეგად ახლა გვეყოლება პრეზიდენტად წოდებული სწორედ სალომე ზურაბიშვილი. და დავამატებ, რომ სალომე ზურაბიშვილი რაც ძალიან ცუდია და არა ვინმე სხვა, ანუ ხო შეიძლება ეს ყველაფერი ყოფილიყო ქართული ოცნების, რომელიმე სხვა კანდიდატის გარშემო და ვინმე სხვა ყოფილიყო კანდიდატი, ვისაც არ აქვს ნათქვამი, რომ უფრო მეტიც არათუ წარსულში ნათქვამი, არამედ დღესაც კი, ეხლაც კი, ვინც არ ამბობს, რომ საქართველო არის დამნაშავე 2008 წლის ომში და კიდევ ბევრ სხვა რაღაცას, მხოლოდ ერთი მაგალითია ზურაბიშვილს ამ წლების მანძილზე, დაახლოებით 11 წლის მანძილზე აქვს კიდე სხვა რაღაცა მავნებლობებიც ნაპარაკები. ეს იყო მისი დებიუტი, დიახ, მისი დებიუტი, რომ არ დავიწყოთ 2007 წელს ჯერ კიდე აგვისტოს ომამდე 1 წლით ადრე და სხვადასხვა ზუსტად 1 წლით ადრე, იმიტომ რომ 7 აგვისტოს 2007 წლის მოხდა ეს ინციდენტი. ზურაბიშვილმა დააბრალა საქართველოს საკუთარი ტერიტორიის დაბომბვა, ესე იგი პროვოკაციის მიზნით. მაშინ, როდესაც ეს მერე დაადასტურეს მალევე მაგ ინციდენტის მერე ამერიკელმა, ევროპელმა ექსპერტებმა, რომ ეს სწორედ რუსეთიდან შემოფრინდა ეს თვითფრინავი, უფრო მეტიც მას რაკეტა ჰქონდა ისეთი ტიპის, რომელიც ჩამოვარდა წითელ უბანთან, რომელიც საქართველოს არ გააჩნდა ფიზიკურად და შესაბამისად ვერაფრით ვერ იქნებოდა ქართული მხარის პროვოკაცია და აი ეს მომენტი, როდესაც ზურაბიშვილმა ეს ილაპარაკა და საქართველოს დააბრალა მერაბიშვილს და ვიღაცებს პროვოკაციის დადგმა, ეს იყო მისი დებიუტი და მე უკვე მოყვა დაწყებული იმ 2008 წლის უშუალო ომის შემდეგ და მე მისი ციტირება პუტინმა მოახდინა მალევე აგვისტოს ბოლოს რაღაც ინტერვიუში CNN-თან და მე ეს გაგრძელდა წიგნის წერით, სხვა განცხადებებით, აი თითქმის წელი არ გამოუტოვებია, რომ რამე მავნებლური განცხადება არ გაეკეთებინა ამ პერიოდის მანძილზე ზურაბიშვილს და ეს დღემდეც გრძელდება ამდაგვარი განცხადებები მან გააკეთა პირველ და მეორე ტურს შორის პერიოდშიც კი, ანუ ის კვლავ აგრძელებს ამას, ეს არ გაჩერებულა და ნუ ეს იმის მიუხედავად რომ დამალული ყავდეთ, მაინც მოახერხა კი? მაინც სადაც მოახერხა, სადღაც ერთ-ერთ უცხოურ გამოცემასთან ჟურნალისტთან ინტერვიუში თქვა რაღაც ამდაგვარი ისევ. და ეს ისევ და ისევ შენ როცა ესე იგი სვამ პრეზიდენტად ეგეთ ადამიანს, ვინც ამას აკეთებს და ამას ლაპარაკობს
და მართალია ჩვენ კი ვიცით რომ თლად ვერ იყო ვერ ჩატარდა კარგად ეს არჩევნები, მაგრამ ფორმალურად ეხლა ვინც უცხოელი არ ჩაეძიება, ფორმალურად ხომ აქვს სახალხო ლეგიტიმაცია ზურაბიშვილს. და შესაბამისად ყველაფერს რაც უკავშირდება ზურაბიშვილს, მისი განცხადებიან და ყველაფრიანად. ეს ვერ არის კარგი ამბავი და როგორც თქვი, ჩვენ მოგვიწევს ამ უახლოესი პერიოდის წლების მანძილზე უსიამოვნო მტკივნეული ფასის გადახდა იმისთვის, რაც გუშინ მოხდა სამწუხაროდ. ჩვენ ვიდრე რეკლამაზე გავალთ, დავამთავროთ ჩვენს არჩევნებზე საუბარი, რომ მე შემდეგ უკვე უფრო მეტი საშუალება გქონდეს უკრაინაზე სასაუბროთ, რაც ჩვენი გადაცემის მთავარი მიზანია. აი ამ თქვა ივანიშვილის ასეთ დაჟინებას საზოგადოების ნაწილი ხსნიდა იმით, რომ მას რუსეთისგან ჰქონდა მითითება. ეს მე ვთქვათ შენ შეფასებებს ვენდობი პირადად, ამიტომ მაინტერესებს აი ამასთან დაკავშირებით, რომ საზოგადოებამაც გაიგოს ჩვენმა მსმენელებმა. თვლიშე რომ ის იყო თქვათ იგივე რუსეთის მითითება, რომ მაინც ზურაბიშვილი გამხდარიყო აი ამ პოსტზე, რომელიც თავისი განცხადებებიდან გამომდინარე, ცხადია რუსეთისთვის ძალიან ხელსაყრელია ასეთი ადამიანის ამ თანამდებობაზე ყოფნა. თუმცა ის შეიძლება იყოს ივანიშვილის ახირება და შიდა ჯგუფისში დაპირისპირება, რომლებსაც გარკვეულ ნაწილს არ უნდოდათ, მაგრამ ეს უფრო ჩანს, რომ არ უნდოდათ საკუთარი მიზნებიდან გამომდინარე და არა თქვათ იგივე საქვეყნო ინტერესებიდან გამომდინარე, რომ არ ყოფილიყო იმ საშიშრობების გამო, რაზეც შესაუბრობთ, იმიტომ რომ აი ამ ფაქტორებზე სწორედ ეს ადამიანები, ვიზეც ვიცით, რომ იყვნენ წინააღმდეგნი, ამაზე ამბობდნენ, რომ არა, ნუ ეს ასე არ არის და ეს ოპოზიცია აბრალებს ამას სალომე ზურაბიშვილს. ზოგადად ალბათ ჯობი მე ვცდილობ ყოველ შემთხვევაში არ ვისაუბრო იმაზე, რაც არ ვიცია, ხო? რაც ხო, უბრალოდ არ ვიცი და უფრო მეტიც რაღაც ანუ არ მაქვს საერთოდ არაფერი ხელმოსაჭედი, რომ თქვა რამე ამასთან დაკავშირებით, ამიტომ მე არ ვიცი. ქონა თუ არა სალომე ზურაბიშვილთან დაკავშირებით რამე საუბარი რუსეთის წარმომადგენლებს ივანიშვილთან წარმოდგენა არ მაქვს იყო ასეთი რამე თუ არა. არ არის გამორიცხული რომ ეს ყოფილიყო სწორედ თვითონ ივანიშვილის რაღაც სხვა საკუთარი მიზეზები, რატომაც მას წამოაყენა ზურაბიშვილის კანდიდატურა, მაგრამ აქ მთავარი არის სხვა რამ. იმის მიუხედავად, როგორ მოხდა ეს ყველაფერი. ზურაბიშვილის წარდგენა კანდიდატად და გაპრეზიდენტება. იყო ამაში რამე პირდაპირ სახით ჩარეული რუსეთი, თუ საერთოდ არ იყო არანაირად პირდაპირ ჩარეული რუსეთი. ამის მიუხედავად, მთავარი არის სწორედ შედეგი. შედეგი სულ რომ ესე იგი რუსებისგან სრულიად ამოუკიდებლად მოხდარიყო ეს, შედეგი არის რუსეთისთვის სასარგებლო და საქართველოსთვის ძალიან საწინააღმდეგო, საქართველოს ინტერესებისთვის. სწორედ აი ამ ზურაბიშვილის ფაქტორიდან, ზურაბიშვილის პოზიციებიდან და ქმედებებიდან თავისი დაწერილი წიგნით, ასევე ანტიქართული წიგნით, ხო? და ასევე ტყუილებით სავსე წიგნით პირდაპირ რომ თქვა, აი ეს ქმედებებს რაც შეეხება. აი ამ ყველაფრის გათვალისწინებით, ცალსახად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის საქართველოს როგორც სახელმწიფოს მარცხი. იმის მიუხედავად, ვის რა мотиваციები ჰქონდა კერძო და ივანიშვილს რა ჰქონდა ზუსტად თავში, როდესაც მან გადაწყვიტა მიიღო აი ეს ერთპიროვნული როგორც ჩანს გადაწყვეტილება, რომ წარედგინა სწორედ ზურაბიშვილი. აი ეს არის მთავარი, იმის მიუხედავად რა იყო ამ ყველაფრის უკან. თავარი რომ პასუხისმგებლობა ხელისუფლებას მოუწევს იმ ყველაფერზე, მოქმედ ხელისუფლებას, ცხადია პიროვნულად ივანიშვილსაც და ქართულსაც ახლა, იმიტომ რომ მათი გაყვანილია, მათი მხარდაჭერილი, მათი ხო. რაც არ უნდა თქვა, რომ ეს დამოუკიდებელი კანდიდატი იყო. ხან ეს იქცა სრულ კომედიად, ფარსად. ხო, ეს დამოუკიდებელი, ეს მხოლოდ ესეთ მათი დაცვის მიზნით თუ შეიძლება უწოდოს ადამიანმა დამოუკიდებელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილს, ეს იყო ჩვეულებრივად არის ქართული ოსმების კანდიდატი და პირადად ივანიშვილის კანდიდატი. შესაბამისად უნდა აგოს პასუხი, ახლა ჩვენ ეთერში რეკლამის დროა, რეკლამაზე უნდა გავიდეთ და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით უკვე კონკრეტულად უკრაინის თემით. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში. ჩვენ დავბრუნდით ეთერში და ახლა უნდა დავიწყოთ უკვე საუბარი დაანონსებულ თემაზე, უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე. ჩვენს მსმენელებს, ვინც ახლა შემოგვიერთთ და ვეტყვი, რომ ჩვენი სტუმარია საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი დავით ბატაშვილი. და რა ხდება უკრაინაში? ამდენიმე დღის წინ მთელი მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო იმ ფაქტმა, რუსეთმა ცეცხლი გახსნა უკაცრავად უკრაინული ხომალდების წინააღმდეგ, როდესაც სრულიად ლეგიტიმური უფლება ჰქონდათ, რომ გაევლოთ იქ, სადაც უნდა გაევლოთ. ძალიან ბევრი ხუმრობა
მკვლელობაც იყო ირონიული დამოკიდებულებაც კი გაჩნდა ამაზე, რომ რა უნდათ ანალოგიებს ავლებდა საქართველოში საქართველოს ვითარებასთან, რომ რატო წამოეკიდო პროვოკაციას უკრაინა და ასე შემდეგ. იყო ეს ცდელობა იმის, რომ რაღაც დაპირისპირებაში ჩაეთრია რუსეთის უკრაინა თუ სხვა მიზანი შეიძლებოდა ქონოდა აი ამ კონკრეტულ ფაქტის დროს. არ ფიქრობ, რომ აქ რუსეთის მიზანი იყო რაღაც უფრო მსხვილ მასშტაბიან საბრძოლო მოქმედებებზე გადასვლა, იმიტომ რომ ისინი რუსები ჯერ მომზადების პროცესში არიან ასეთი მოქმედებებისთვის, ეს არა გამორიცხული რომ დაიწყო ასეთი მოქმედებები მომავალში, მაგრამ ეხლა აი მზადების პროცესში არიან. ისინი აგრძელებენ უკრაინის საზღვარზე თავისი ახალი სამხედრო ნაწილების განლაგებას და მეორე უკვე განლაგებული ნაწილების მოწესრიგება, გაძლიერება, წვრთნას, შეერაღებას და ასე შემდეგ. ისინი ჯერ კიდევ არიან ამ პროცესში და სხვა ნაწილისაც ქმნიან, მათ შორის ჩრდილოეთ კავკასიაში, რომელიც შეიძლება მეორე უკრაინის წინააღმდეგ იყოს გამოყენებული. ამ შემთხვევაში ეს არის გაგრძელება რუსეთის პოლიტიკის პრობლემების შექმნის, რბილად რომ ვთქვათ, უკრაინისთვის აი ამ ქერჩის სრუტეში. რისი ერთ-ერთი მთავარი მიზანი არის, როგორც ჩანს, უკრაინისთვის პრობლემების შექმნა, ეკონომიკური პრობლემების შექმნა უკრაინის იმ რეგიონისთვის, რომელიც არის აზოვის ზღვის სანაპიროს მიმდებარე. თქვენ იცით, ალბათ უბრალოდ რუკას რო შევხედოთ, უკრაინის სანაპირო იყოფა ორ ნაწილად, იმიტომ რომ ამას ყოფს ყირიმი. ყირიმის ნახევარკუნძული ორ ნაწილად, ერთი ნაწილი არის ყირიმიდან დასავლეთით შავი ზღვის სანაპირო, სადაც არის ოდესა, ნიკოლაევი, ხერსონი. და ასე შემდეგ და მეორე ნაწილი არის აზოვის ზღვის სანაპირო, სადაც არის მარიუპოლი, ბერძანსკი და ეს ნაწილი არის ყირიმიდან აღმოსავლეთით და არის ახლოს ფრონტის ხაზთან, რომელიც იქ ვინც არის ის იქ ყოველ დღე მიდის აი ამ დონბასში ფრონტის ხაზზე საბრძოლო მოქმედებები, უბრალოდ იქ არ ხდება მასშტაბური შეტევითი ოპერაციები არც ერთი მხრიდან 2015 წლის შემდეგ. მაგრამ ამის მიუხედავად ყოველ დღე გამონაკლისის გარშე ყოველ დღე იქ არის სროლა, მათ შორის артиллерიის გამოყენებით სროლა და ასე შემდეგ და არის დააკარგები მუდმივად. ხო და აი ამ ფრონტის ხაზთან ახლოს არის ეს რეგიონი. და ეს რეგიონი არის დამოკიდებული ეკონომიკურად მისი კეთილდღეობა საზღვაო მიმოსვლაზე, იმიტომ რომ იქ არის რა წარმოება, ამ წარმოებას სჭირდება ზღვის გატანა და ასე შემდეგ, ვაჭრობა სჭირდება ამ რეგიონს. სადაც არის მარიუპოლი და ბერძანსკი ქალაქები და იმ შემთხვევაში თუ რუსეთი შეუქმნის სერიოზულ ეკონომიკურ პრობლემებს ამ რეგიონს, მაშინ უკვე მას მეტი შანსი ექნება, რომ გამოიწვიოს სოციოპოლიტიკური დაძაბულობა. უბრალოდ ეს დაძაბულობა შეიძლება თავისი წარმოიშვას და მე რუსეთმა შეიძლება გამოიყენოს ეს თავისი სტრატეგიული მიზნებისთვის და ეს მე მომავალში პოტენციურ რუსულ აი მართლა უფრო დიდ სამხედრო შეტევებს შეიძლება უკავშირდებოდეს მანამდე რაღაც დაძაბულობის გამოწვევა ამ ფრონტის ხაზთან ახლოს არსებულ რეგიონში. ეს იყო დასავლური ექსპერტების წუხილი ბოლო პერიოდის მანძილზე, იმიტომ რომ რუსეთი სხვა ქმედებებს, მათ შორის აქამდეც რაღაც პრობლემებს უქმნიდა მიმოსვლას უკრაინული ხომალდების და ეხლა ეს არის უბრალოდ რაც მოხდა ესკალაცია ახალი აი ამ რუსეთის პოლიტიკის ქერჩის სრუტესთან დაკავშირებით. რომ უკრაინას მუდმივად იყოს დაძაბულობა, მუდმივი რისკის ქვეშ იყოს ზოგადად საზღვაო მათ შორის ჩვეულებრივად მშვიდობიანი ხომალდების მიმოსვლა ამ სრუტის გამოყენებით და ასე შემდეგ. ეს არის ერთიანი სტრატეგიის ნაწილი, რომელიც მიმართულია უკრაინის წინააღმდეგ. შეიძლება რაღაც კერძო უფრო კონკრეტული მიზეზების ჰქონდათ, რატომ თქვა გააკეთეს რუსებმა ეს ახლა. საინფორმაციო მიზეზები თვითონ შიგნით რუსეთში ახალი ანტიუკრაინული ისტერიის გამწვავების მიზანი შეიძლება ქონდეთ, იმიტომ რომ მე ეხლა ამას რაც მოხდა, ის რუსები უწოდებენ უკრაინულ პროვოკაციას და ამასთან დაკავშირებით აწარმოებენ თვითონ რუსეთის შიგნით პროპაგანდას, მაგრამ მთავარი მიზეზი არის ეს უკრაინის წინააღმდეგ მოქმედებები, მათ შორის ქერჩის სრუტეში საზღვაო მიმოსვლის პრობლემების შექმნის მხრივ. ანუ აქ ეს მხოლოდ ეს ორი ფაქტორი, რომ იყოს დაძაბულობა ერთი მხრივ და მეორე მხრივ მიმოსვლის შეზღუდვა. მიმოსვლის შეზღუდვა არის მთავარი ფაქტორი. ამას შეიძლება ემატებოდეს სხვა კერძო მიზეზები, თქვა რატომ ახლა და არა ხვალ ან გუშინ, მაგრამ მთავარი ძირითადი მიზეზი და ეს რუსეთის ქმედებები როგორც ჩანს გაგრძელდება კიდევ ამ სრუტესთან დაკავშირებით, რომ უკრაინელებს ჰქონდათ პრობლემები და ეს სავარაუდოდ არის მთავარი მიზეზი ზოგადად რუსეთის პოლიტიკის ამ სრუტესთან მიმართებაში, რაც აქამდეც მიდიოდა, უბრალოდ ეხლა ახალი ყველაზე მწვავე ინციდენტი მოხდა, რაც აქამდე მოხდა რა მაგ წლებში.
როდესაც ესე თქვა და რუსეთის ჩართულობაზე, კონფლიქტებზე ვსაუბრობთ, ყოველთვის არის ხოლმე ორმაგი და ტვირთვის მქონე ეს კონფლიქტები. ხო, ერთი უშუალოდ ის ორი თქვა ორი მხარის ურთიერთობა, ამ შემთხვევაში უკრაინა-რუსეთის ურთიერთობა და ინტერესები, რა კონკრეტული ინტერესები შეიძლება ჰქონდეს აი ამ ქმედებებით რუსეთს უკრაინასთან მიმართებაში, რა პრობლემებს შეუქმნის, მაგრამ მეორე საკითხია ეს საერთაშორისო დონეზე რა გავლენას იქონიებს არა მხოლოდ თქვათ კონფლიქტიდან გამომდინარე, არამედ ზოგადად რუსეთის როლიდან გამომდინარე. ამ შემთხვევაში დათო ეს არის პრობლემა უკრაინასთან შექმნილი პრობლემა თუ არის რაღაცა დიდი თამაშის, რაღაცა კონკრეტული ნაწილი, რომელიც წავე ფორმით ახლა გამოჩნდა, როგორც შეიძლება დიდი ხანია, თქვათ ეს პოლიტიკა, თუნდაც აი ამ კონკრეტულ ლოკაციასთან მიმართებაში მუდმივად ხორციელდება. ეს კონკრეტულად არის უკრაინის წინააღმდეგ რუსეთის ქმედებების კომპლექსის ერთ-ერთი ნაწილი. მეორე საკითხია, რომ თვითონ რუსეთის ზოგადად აგრესია და ეს სწორედაც ქმედებების ეს კომპლექსი, რომელიც უკრაინის წინააღმდეგ არის მიმართული, ეს არის უფრო დიდი სურათის, უფრო დიდი თამაშის ნაწილი, იმიტომ რომ დასავლეთს მაგალითად მათ უპირველეს ყოვლისა ხო არ აწყობს, რომ რუსეთმა შეძლოს წარმატებულად აგრესიის გაგრძელება უპირველეს ყოვლისა უკრაინის წინააღმდეგ, ან თუნდაც ჩვენს წინააღმდეგ და ეს ამ მხრივ ეს არის უფრო ფართო სურათის ნაწილი, მაგრამ კონკრეტულად ეს ქმედება უკრაინის წინააღმდეგ ქმედებების ნაწილია. და ნუ გასაგებია რომ ახლა რუსეთის ინტერესში შედის უკრაინას კონდეს პრობლემები იყოს თქვა ბილად რომ თქვა ხო ბილად რომ თქვა კონდეს პრობლემები იყოს დასუსტებული და ასე შემდეგ მაგრამ აი ახლა რატომ იყო ასეთი მწავე რომ მithumetes ამბობ რომ იყო ხო რაღაცა ქმედებები მუდმივად ხორციელდება თუნდაც აი ამ კონკრეტულ ლოკაციაზე ახლა რა ინტერესი იყო რომ ასე გამწავებულიყო ეს საკითხი თუმცა მეორე მხრივ კარგია რომ გამწოვდა იმიტომ რომ უფრო მეტად მიიქცია ხო საერთაშორისო საზოგადოების ყურადღება თუ კი გავითვალისწინებთ იმ ფაქტორს რომ პრობლემები ისედაც იყო აქ ნუ ცუდია რა თქმა უნდა ადამიანები რომ დაიჭრენ და რაღაც პრობლემა შეექმნათ მაგრამ იმ თვალსაზრისით რომ საერთაშორისო საზოგადოების ყურადღების ცენტრში მკაფიოდ მოქცეულიყო ეს კონკრეტული საკითხი ალბათ უკეთესი იყო ან საქმე ისაა რომ ჩვენ უბრალოდ არ ვიცით რამე დიდი ცუდი შედეგები თუ მოყვება რუსეთის შეიძლება მოყვეს შეიძლება არა ეხლა მაგალითად გერმანიის წარმომადგენლებმა რაც გააკეთეს განცხადებები რომ აი ახლა ამერიკელებს რომ უნდა ამ ინციდენტის გამო ახალი სანქციების შემოღება ჩვენ არ ვჭერთ ხარს ნაშკარევია ახლა ამ მომენტში და ანუ ეს მოხდა და რაღაც განსაკუთრებული შედეგი ჯერჯერობით არ აქვს შეიძლება მე მაინც ჯამში ესეთი რაღაცები რო ხდება ეს ჯამში გროვდება და ცვლის კიდე დამატებით დასავლეთში განწყობებს რუსეთის საწინააღმდეგოდ და ეგრეთ დაგროვებითი ეფექტი აქვს ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა უშუალოდ, ну ასე რუსებმა ეს გააკეთეს, აიღეს ეს სამი გემი, აიყვანეს ტყვეებად ეს უკრაინელი მესაზღვრეები, კი არა მეზღვაურები უბრალოდ, კი და ეხლა დაიწყეს რაც სისხლის სამართლის საქმეები მათ წინააღმდეგ და ასე შემდეგ და ამას რამე განსაკუთრებული გაგრძელება არ მოყვა ხო ის რომ უკრაინაში გამოაცხადეს სამხედრო მდგომარეობა, რაზეც საქართველოში ძალიან ბევრი ისაუბრეს, ეს წმინდა სამხედრო თვალსაზრისით არაფერს არ ცვლის. ეს გამოცხადდა 30 დღით და რაც თავარი ეს არის იურიდიული სამართლებრივი რეჟიმი, რომელიც მოქმედებს იმაზე, რაც ტექნიკურად თვითონ უკრაინის შიგნით უკრაინელები როგორ ახდენენ, ასე ვთქვათ, მენეჯმენტს მთელი ამ კრიზისული ვითარების. ეს არ ახდენს გავლენას იმაზე, რა ხდება ფრონტის ხაზზე. ეს მარტივად რო ვთქვათ არ ნიშნავს ცეცხლის გახსნის გადაწყვეტილებას. ცეცხლისაც არის გახსნილი. ცეცხლისაც არის გახსნილი და ამის გამო უფრო მეტად ვიდრე არის გახსნილი, ის არ გაიხსნება. იმიტომ რომ უკრაინას მარტივად რომ თუნდაც არ შეუძლია მასშტაბური შეტევების წარმოება, იმიტომ რომ მეორე მხრიდან დგას რუსული ჯარი და რუსეთი ახლა ამ მომენტში ჯერ არ ირჩევს რომ თვითონ გადავიდეს დიდ ახალ სამხედრო შეტევაზე უკრაინის წინააღმდეგ ეს საფრთხე მუდმივად არის და მომავალში უფრო მეტად იქნება მაგრამ ეხლა ჯერ ეს არ ხდება და უკრაინელებს თავის ინიციატივით აი როგორც ჩვენ ახლა არ შეგვიძლია რომ შევუტიოთ რუსულ ჯარს ცხინვალის რეგიონსა და აფხაზეთში ისე უკრაინელებს არ შეუძლიათ რომ შევუტიონ მას იმიტომ რომ რუსული ჯარია მეორე მხარეს და არა ვინმე რაღაცის ადგილობრივი დონბასის ვიღაცეები ეს არის შეულებრივად რუსული ჯარი და ამიტომ ეს საომარი მდგომარეობა არ ნიშნავს რაც მართლა ომის რაღაც სხვა ფაზაში გადასვლას ან ომის დაწყებას, იმიტომ რომ ისედაც მიდის და ახალ ფაზაში არ გადავა იმის მიუხედავად რაც მოხდა ეს ყველაფერი.
ან როდესაც რუსეთის როლზე ვსაუბრობთ, ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი არის ეს დასავლეთის რეაქციები. ხო, შენც ახსენე, რომ გერმანიას ჰქონდა ცოტა ისეთი პოზიცია. სამწუხაროდ უნდა ვთქვა ტრადიციულად. ხო, ტრადიციული პოზიცია, შეგვიძლია ვუწოდოთ ტრადიციული პოზიცია, უფრო აქტიურობს ამერიკა, რა ხო, როგორც წესი. აი ეს თქვა და ასეთი საკითხები, როგორია დღეს თქვა იგივე ევროპის პოზიცია უკრაინის პრობლემასთან დაკავშირებით, რომ გადის უკვე რამდენი წელი გავიდა, ხო, ამ პრობლემასთან დაკავშირებით, გაიყინა. კიდევ უფრო მეტი გავა, ხო? კი, მიუხედავად იმისა, რომ ცეცხლი გაკინულს ხო მაინც ვერ ვწოდებ, იმიტომ რომ ცეცხლი მიდის. ხო, არა, ამ თვალსაზრისით რომ მე ვამბობ, ყურადღების თვალსაზრისით, რეაგირების და თავიდან გვახსოვს მთელი მსოფლიო ამაზე იყო, ხო, მიმართული. არა, ის არის ახლა რომ თქვა, თავიდან მიდიოდა უფრო აქტიური საბრძოლო მოქმედებები 2014 წელს და ასევე 15 წლის დასაწყისში მიდიოდა მასშტაბური შეტევითი საბრძოლო მოქმედებები. და მაგრამ 2014 წლის თებერვალი-მარტის შემდეგ ეს ასე აღარ არის. აი კი ის როლა მიდის ყოველ დღე, მაგრამ დიდი შეტევითი ოპერაციების გარეშე და ამას შეუწყო ხელი ახლა ობიექტურად იმას, რომ უფრო ნაკლები ყურადღება ექცევა, ვიდრე მაშინ, როდესაც მასშტაბური და აქტიური და დინამიური საბრძოლო მოქმედებები მიდის. და ხო არ არის თქვა ახლა იგივე როდესაც რუსეთთან მიმართებაში ვსაუბრობთ, რუსეთის პოლიტიკაზე, ხო? ნუ უკრაინა არის ერთი ძალიან დიდი ნაწილი, შეიძლება ვთქვას უდიდესი ნაწილი რუსეთისა და დასავლეთის ურთიერთობაში. მეორე მხარეს არის იგივე ახლო აღმოსავლეთის საკითხი და რუსეთის, რომელიც რო შევხედავთ, თითქოს აქაც გაყინულია სიტუაცია და რაღაცა ისეთი გადამწყვეტი ნაბიჯები არ იდგმევა ბოლო პერიოდში ამ პრობლემასთან დაკავშირებით. გასაგებია, რომ იქ აღარც იქ არ არის ისეთი ცხელი სიტუაცია, როგორც თუნდაც შარშან იყო, ან შარშანზე. თუმცა ეს შეიძლება შეიცვალოს რაღაც მომენტში, მაგრამ ხო ანუ ეს ახლა პროცესი აქვს რაღაც თავისი ეტაპები. ახლა სირიაში მაგალითად რუსებმა და ირანელებმა დაამყარეს თავისი კონტროლის ზონა სირიის ტერიტორიის დაახლოებით 60%-ზე. კიდე სხვა ნაწილი არის ამერიკის გავლენის ზონა, ეს სადაც ქურთებთან ერთად მოქმედებენ სირიის აღმოსავლეთ ნაწილებში ძირითადად. და ასევე სირიის ჩრდილო-დასავლეთში თურქეთსაც აქვს თავისი კონტროლის ზონა. უფრო მცირე ტერიტორიულად. და აი ეს ვითარება დადგა და ამიტომ რაღაც იქაც დიდი მასშტაბური შეტევითი ოპერაციები არ მიდის. თუმცა იქაც შეიძლება შეიცვალოს ნებისმიერ მომენტში, იმიტომ რომ ამ გარე ძალებს შორის არის ძალიან დიდი ინტერესების უთანხმოება. ყველა ამ ძალებს შორის, რაც ახლა ჩამოთვალე და მაგალითად ირანსა და ამერიკას შორის, იმიტომ რომ ირანს უნდა ახლო აღმოსავლეთში ჰეგემონიის მიღწევა და სირიაში მისი ქმედებები ამის შემადგენელი ნაწილია და ამერიკისთვის მიუღებელია რომ ირანმა მიაღწიოს ამ ჰეგემონიას ახლო აღმოსავლეთში და ამიტომ მათ აქვს აი ეს უკიდურესად დაძაბული ურთიერთობები რაც აქვს და ეს არ დამსრულდება ახლა ახალ მომავალში ეს გაგრძელდება და უკრაინაში ეს ვითარება გაგრძელდება შენ თქვი რომ გავიდა წლები მე უნდა თქვა რომ კიდე გავაწლები სამწუხაროდ ეს ვითარება არანაირად ამ წუთას არ უახლოვდება თავის დასასრულს. ანუ ეს პრობლემაც დაკავშირებული იმასთან როგორი სიტუაცია იქნება რუსეთის ხელისუფლებაში? ანუ მათ შორის ანუ სანამ უფრო ფართოდ ესე ზუსტად რომ ვთქვა, ხო? სანამ რუსეთს აქვს მიზანი, ზოგადად დიდი მიზანი, რომ აღადგინოს კონტროლი თავის ყოფილ სამფლობელოებზე, კოლონიებზე, ჩვენზე, უკრაინაზე და საერთოდ დანარჩენზე. რაც შედიოდა როგორც მინიმუმ ადრე საბჭოთა კავშირში, აი მანამდე ეს ბრძოლა გაგრძელდება სხვადასხვა ფორმით. ზოგადად არამხოლოდ ახლა ჩვენ შემთხვევაში მთელი ისტორიის მანძილზე და დღესაც სხვაგანაც. როდესაც არსებობს ულმობელი დაპირისპირება სხვადასხვა სახელმწიფოების ინტერესებს შორის, ისინი იწყებენ მოქმედებებს. აი ერთმანეთის წინააღმდეგ იმისთვის რომ მიაღწიონ თავის ინტერესებს და არ დაუშვან რომ მეორე მხარე მიაღწიოს თავისას და ამ ასეთ ბრძოლაში ისინი იყენებენ ეკონომიკურ, დიპლომატიურ, სადაზვერვო და სამხედრო მათ შორის მეთოდებს. და აი სწორედ ამასთან გვაქვს საქმე, ხო და აი სანამ რუსეთს აქვს ეს მიზანი, აღადგინოს რაიმე ფორმით კონტროლი ჩვენზე, მანამდე ეს ბრძოლა გაგრძელდება, იმიტომ რომ ნუ ეს რუსეთი გააგრძელებს თავის ქმედებს და ჩვენ გადავწყვეტ უბრალოდ გავაგრძელებთ იმას, რომ გავაგრძელებთ ცდილობებს, რომ გადავრჩეთ და დავიცვათ ჩვენი სუვერენიტეტი. აი ამიტომ იმის გამო რომ ჯერჯერობით არ ჩანს იმის პერსპექტივა რომ ახლო მომავალში რუსეთს აღარ ექნება ესეთი დიდი მიზანი რომელიც შეუთავსებელია ჩვენს ძირითად ეროვნულ ინტერესებთან და ჩვენს ეროვნულ საფრთხეებასთან აი მანამდე ეს მთელი ისტორია გაგრძელდება და როგორც თქვი და როგორც ჩვენ ყველა ვხედავთ ერთ-ერთი
შემოდგენილი ნაწილი ამ დიდი სახიფათო თამაშის არის, მათ შორის სამხედრო ელემენტიც. როგორც ნახეთ, საქართველოშიც, უკრაინაშიც და კი, ამიტომ მათ შორის სამხედრო საფრთხეებიც არსებობს, არეულობის მოწყობის ქვეყნის დესტაბილიზაციის პროვოცირების რუსეთის მხრიდან საფრთხეებიც ასევე არსებობს, იმიტომ რომ ეს არის რუსეთის ალბათ კიდევ უფრო მეტად უყვართ ეს მეთოდი, ვიდრე პირდაპირ სამხედრო ძალის გამოყენება. აი ეს ყველაფერი, ეს ძალიან სახიფათო და პოტენციურად ძალიან სისხლიანი რაღაცეები არის ის რეალობა, რაც ჩვენ ცხოვრობ და ის საფრთხეები, რომელიც მუდმივად გვემუქრება, მანამ სანამ რუსეთს აქვს ეს მიზანი, რომ დაშალოს პრინციპში ჩვენი სუვერენიტეტი ამა თუ იმ ფორმით და უკიდურესად დააკნინოს ჩვენი ეროვნული უსაფრთხოება, ჩვენი უკრაინა, ჩვენ შეგულისხმობ ზოგადად აი ყველა იმ ქვეყანას, ვის მიმართაც რუსეთს აქვს ასეთი პოლიტიკა კიდე საქართველოს გარდა. ხო, საინტერესო რომ ჩვენ რაღაცა ყველაზე პრობლემატური მაინც ჩვენი ურთიერთობა გამოდის, ხო, იმიტომ რომ უკრაინაში მიუხედავად იმისა, რომ აქვს ფაქტობრივად საომარი მდგომარეობა, ხო? ხო, ომი ამწვავებს და რაღაცა მაინც ვერ გადადის იმ ზღვას, რასაც მიაღწია ამ რამდენიმე წლის წინ. იმიტომ რომ უკრაინელებმა დაიცვეს თავი. ეს გადამწყვეტი მომენტი იყო 2014 წელს. იმიტომ რომ რუსებმა რაც სადეს 2014 წელს იყო შეუდარებლად უფრო მასშტაბური რამ, ვიდრე ის რაც მოხდა საბოლოო ჯამში. იმიტომ რომ აი უკრაინის აღმოსავლეთის და სამხრეთის 8 ოლქი, ყირიმის გარდა კიდე სხვა 8 ოლქი, უნდა გამხდარიყო აი ესე იგი არეულობის არეალი, იქ უნდა დაწყებულიყო იგივე პროცესები, რაც დაიწყო დონეცკის და ლუგანსკის ოლქებში და საბოლოო ჯამში უნდა ჩამოშორებულიყო უკრაინას მთელი ეს უზარმაზარი ტერიტორია, თითქმის ნახევარი უკრაინის ტერიტორიის და უნდა რუსეთს იქ თავისი აი ესეთი სატელიტური რეჟიმი დაემყარებინა. ყველა ამ 8 ოლქში და მე მათ ერთად ამ 8 ოლქს უნდა შეექმნათ ეგრეთ წოდებული ნოვოროსია, რომელზეც პუტინი საუბრობდა ამ 2014 წელს, რომ აი ეს რაც ნოვოროსიასთან გვაქვს თურმე საქმე, რომელიც არის სწორედ უკრაინის აღმოსავლეთი და სამხრეთი ერთიანად როგორც რეგიონი. და მე გაერთიანებოდა ეს 8 ოლქი ამ ნოვოროსიაში და ეს იქნებოდა რუსეთის სატელიტი წარმონაქმნი. და ამის შემდეგ რუსეთი უკვე ითამაშებდა უკრაინის ბედი დარჩენს უკრაინას ამყოფებდა უკიდურეს სიდუხჭირეში, დესტაბილიზაციაში და მოკლედ ძალიან შავ დღეში და ეს იქნებოდა ძალიან დიდი ნაბიჯი რუსეთის მიზნების მიღწევისკენ, მაგრამ რუსებს ეს არ გამოვიდათ. მათ გამოვიდათ ნაწილობრივ ეს მხოლოდ 2 ოლქში 8-დან, დონეცკის და ლუგანსკის ოლქში და სხვაგან არ გამოვიდა, იმიტომ რომ უკრაინელებმა და უკრაინულმა საზოგადოებამ და ასევე სახელმწიფომაც იმის მიუხედავად, რომ 2014 წელს უკრაინული სახელმწიფო იყო ძალიან ცუდ დღეში, ცუდ მდგომარეობაში, კიდევ ბევრად უფრო სუსტი ვიდრე დღეს არის და უკრაინული ჯარი იყო შეუდარებლად უფრო სუსტი ვიდრე დღეს არის უკრაინული ჯარი. და ასე შემდეგ. ამის მიუხედავად უკრაინამ შეძლო აი ამ მაქსიმალურად ცუდი სცენარისგან თავის დაცვა. ამიტომ რუსეთს არ გამოვიდა ეს ბოლომდე, მაგრამ რუსეთის მიზნები იგივე რჩება და ამიტომაც გრძელდება დღემდე ეს ომი, რომელიც მიდის დონბასის რეგიონში და ამიტომ რუსეთი ბოლო 2-3 წლის მანძილზე ეს ახალი ამბავია. ბოლო 2-3 წლის მანძილზე რუსეთი განალაგებს თავის ახალ, მანამდე არ არსებულ იქ სამხედრო ძალებს უკრაინის საზღვარზე. და ასე შემდეგ და ამიტომ ეს ისტორია გრძელდება. არ გამოვიდათ რუსებს 2014 წელს რაღაც მეთოდების და რაღაც სცენარის გამოყენებით, ეხლა მე ცდილობენ რაღაც სხვა მეთოდებს, სხვა სცენარებს და ეს წეგან ნახსენების დიდი სახიფათო თამაში გრძელდება და გაგრძელდება, იმიტომ რომ რუსეთის მიზნები ჯერჯერობით არ შეცვლილა. ძალიან ცოტად რო გრჩება და ყოველთვის ესეთ როდესაც რუსეთის მიზნებზე ვსაუბრობთ, ყოველთვის საინტერესო ხომ ეს დასავლეთის პოზიცია, რასაც ვამბობთ, რომ ამერიკა უფრო აქტიურია, ყველა ხედავთ, არც სჭირდება ხო ამას დიდი ანალიზი და ევროპის ქვეყნები არიან მაინც თავშეკავებული, მიუხედავად იმისა, დაწესებული სანქციების და ასე შემდეგ. უნდა დაუზუსტოთ გარდა აღმოსავლეთ ევროპის ზოგი ქვეყნის. ხო, რა თქმა უნდა, პოლონეთი, ესტონეთი, ლატვია, ლიტვა და ასევე ნაწილობრივ ზოგჯერ სხვებიც, მაგალითად შვედეთი ზოგჯერ. რომლებსაც უშუალოდ შეხებიათ რუსეთის საფრთხე და უფრო მეტად იციან ის პრობლემა, რაც შეიძლება კი, თუმცა მაგალითად შვედეთს პირდაპირ არ შეხებია, მაგრამ მაინც შვედები წინ იყურებიან, ანუ იმის მიუხედავად, რომ დღემდე არ შეხებიათ, მაგრამ იციან, რომ რაღაც მომენტში შეიძლება შეეხოთ და ამიტომ ზოგჯერ საკმაოდ ესე პოზიტიურად აქტიურობს შვედეთის. აი ამ ყოფილი საბჭოთა ქვეყნების მხარდასაჭერად, გარდა პოლონეთის და ბალტიის ქვეყნების. და ეს კითხვა ჩნდება ხოლმე, რატო ვერ ხდება იმის საფრთხების შეფასება, დროულად შეფასება
და რატო არ ხდება რაღაცა გაკვეთილებზე სწავლა, ხო, იმიტომ რომ ყოველთვის, როდესაც დახვდათ აგვისტოს ომი და მოხდა რაღაცა, ყოველთვის მერე იწყებოდა ლაპარაკი, რომ ეს ასე რომ მომხდარიყო, ეს აღარ იქნებოდა. ამ შემთხვევაშიც არის ხო მოცემულობები არის, თუმცა მესმის რომ ძალიან რიტორიკულ კითხვას ვსვავ, თუმცა პრობლემა ის რომ არ არის მაინც ადეკვატური რეაგირება დასავლეთის მხრიდან რუსეთის პოლიტიკაზე. ნუ აი ეს არის ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანი თემა, ცხადე მე ამაზე შენ გაპასუხს არ ვითხოვ, უბრალოდ ვამბობ იმ წუხლს, რაც არსებობს დასავლეთთან მიმართებაში, როდესაც რუსეთის საფრთხეებზეა საუბარი. არასოდეს მოდი ასე ვთქვათ, სწავლა დასავლეთის მიერ ამ ყველაფერს მიდის, მაგრამ უკიდურესად ნელა. კი, და ნუ სამწუხაროდ ეს ზოგადად ძალიან ხშირად გვხვდება ისტორიაში, ხო, როგორ გახსენებთ მაგალითად 30-იანი წლები გასული საუკუნის, ხო, რაც ხდებოდა ევროპაში. ანუ ძალიან უჭირთ ადამიანებს იმის ბოლომდე მიღება და გააზრება დროულად და სწრაფად, რასთანაც არ აქვს უშუალო შეხება და რაც მათთვის არ წარმოადგენს უშუალო საფრთხეს. მაგრამ მეორე რასაც თვითონ არ არიან გამკეთებლები, კიდე ეს არის ხოლმე ძალიან მნიშვნელოვანი. ესეც არის, რახან თვითონ კი თქვათ არ მოქმედებენ. მაინც საკუთარი გადასახებიდან ხედავ ხო ტრადიცია არ მოქმედებენ, ხო, როგორც რუსეთი მოქმედებს, თლა ზუსტად ისეთი მეთოდებით, მაგიტო კი ძნელია, მაგრამ ამის მიუხედავად ეს სწავლა მიდის და რუსები თავისი აგრესიული ქმედებებით ამ სწავლას უჭერენ მხარს. მათ შორის ახლა ისე და ისე 2-3 წელიწადში რუსებმა დაიწყეს აქტიური ჩარევა თვითონ დასავლეთის ქვეყნებში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებში და ეს კიდევ უფრო ხელს უწყობს, ესე იგი ამ სწავლა განათლებას რუსეთის რაობასთან და მიზნებთან დაკავშირებით და იმ მეთოდებთან დაკავშირებით, რომელსაც რუსეთი იყენებს ამ მიზნების მისაღწევად. იმედია რაღაც ცოტა სწრაფად იქნება ეს შედეგები, სამწუხაროდ არ იქნებოდა ნამდვილად, კი. ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა, ჩვენს მსმენელებს უნდა დავემშვიდობოთ, შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო საერთაშორისო ურთიერთობების სპეციალისტი დავით ბატაშვილი, რომელთან ერთადაც საქართველოში მიმდინარე ჩატარებული არჩევნებზეც ვიმსჯელეთ, ჩატარებულ არჩევნებზე და ასევე უკრაინაში მიმდინარე პროცესებზე ცხადია რუსეთის როლზე, როგორც უკრაინაში, ასევე საერთაშორისო პოლიტიკაში, ვინც ვერ მოგვისმინეთ პირდაპირ ეთერში, ტრადიციულად ჩვენი ჩანაწერის მოსმენა შეგიძლიათ პირველი რადიოს ვებგვერდზე და Facebook-ის ჩვენს გვერდზე ქართული ასოებით მეშვიდე სართული. ნახვამდის მომავალ ხუთშაბათს ჩვენ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ამბები, რომლებიც ცulis მსოფლიოს. Mr. Gorbachev, tear down this wall. Наступает диктатура, заявляется ისტორიული მოვლენები, რომლებიც გლობალურ პოლიტიკას განსაზღვრავს. Ladies and gentlemen, we got him. გადაწყვეტილებები, რომლებიც ჩვენს გარეშე მიიღება და ჩვენ გვეხება. Today, our fellow citizens are very free. მსოფლიო პოლიტიკა და ჩვენ. მე ვარ ქართველი და მაშაცა და მე ვარ ევროპელი. ერთად განვიხილოთ გლობალური ამბები. მეშვიდე სართული. პირველი რადიოს პირდაპირ ეთერში.